თემაზე სასაუბროთ უკვე კანონპროექტის ავტორი ბატონი ნოდარ ებანოიძე შემოგვერთდება პირდაპირ ეთერში. ბატონო ნოდარ, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. ჩვენ მოусმინეთ რამდენიმე წუთის წინ პრეზიდენტის განცხადებას, ვეტო დადებულია კონკრეტულად. ამ შემთხვევაში პრეზიდენტის რეკომენდაციები ძალიან ხშირად უთმობდით ჩვენს ეთერს პრეზიდენტის ეკონომიკურ რჩევებს, ბატონ გიორგი აბაშიშვილს. იყო თუ არა თქვენთვის ნაცნობი პრეზიდენტის აპარატის რჩევები და რეკომენდაციები აქამდე? გისმენთ. ოთაშორის ვეტო შესახებ ახლა თქვენ პირდაპირ ეთერში გავიგე, ამზე უნდა ერთ კონფერენციაზე ვარ და ესე იგი სიახლე არ ვიცოდი, თუმცა დასაგურველია მოლოდინი ამისათვის იყო, რადგან მოგეხსენება ჯერ კიდევ პირველი მოსმენით არ იყო კანონპროექტზე, კანონპროექტი გასული მოსმენეზე და უკვე ვეტო დაანონსებული იყო. ამიტომ ამ მხრივ გასაკვირი არაფერია და ბუნებრივია ეს მექანიზმი სწორედ იმისთვის დევს ჩვენს კანონმდებლობაში, რომ ესე იგი ხელისუფლების სხვადასხვა შტოებმა შესაბამისი ვთქვათ შესაბამის მიმართულება მიიცეს კანონს. კი ბატონო, ბატონო, თქვენთვის იყო თუ არა ნაცნობი აქამდე ბატონი პრეზიდენტის განცხადება და ბატონი პრეზიდენტის ადმინისტრაციის განცხადება მთლიანობაში, მათი დამოკიდებულება და შემართება კანონპროექტთან მიმართებაში იყო თუ არა თქვენთვის ცნობილი? დიახ, ჩვენთვის ცნობილია, ბუნებრივია, ჩვენ შეხვედრაც კი ჰქონდა ბატონ აბაშიშვილთან, ესე იგი ჯერ კიდევ საწყისი, ჯერ კიდევ პირველ მოსმენამდე, ამიტომ ძირითადად უცნობია, არაფერი არ იქნება ჩემი აზრით. ჩვენ ძირითადად მოგხსენება ინიციირების შემდგომ უფრო მეტი ინტენსიური კავშირები ჰქონდა შესაბამის ფინანსურ ინსტიტუტებთან, შეხვედრებიც ჰქონდა, იყო კონსულტაციები სხვადასხვა ფორმით, რამაც ჩვენ შესაძლებლობა მოგცა, რომ რაც შეიძლება 100-დან სხვადასხვაობა ვთქვათ შემცირებულიყო. ბუნებრივია ახლა ის, რომ ვთქვათ ამ ორგანიზაციების ნაწილს ჰქონდა პოზიცია იმისა, რომ ცვლილება საჭირო არ იყო, ეს ისინი დარჩენ ამ პოზიციაზე, ჩვენს დავჭით იმ პოზიციაზე, რომ დღევანდელი გამოწვევები ჩვენ, ესე იგი, უფრო სხვა სისტემის. კი ბატონო, ბატონო, და მე კიდევ ერთხელ ვალდებული ვარ გავაჟღერო ბატონი პრეზიდენტის განცხადება ამ შემთხვევაში, რომ კანონპროექტი იმ არსით, რა არსითაც იყო წარმოდგენილი მთლიანობაში პარლამენტში, რეალურად საფრთხეს შეუქმნის როგორც ფისკალურ სტაბილურობას ქვეყნის, ასევე მონეტარულ სტაბილურობას. მთლიანობაში რამდენად იზიარებთ ამ ყველაფერს და შემდეგ უკვე გადავალ კომუნიკაციაზე საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებთან? კიდევ ამბობ, ეხლა ამას რო ვიზიარებდეთ, ასე ხლა ბატონ პრეზიდენტის ნათქვამი თქვენ მითხარით, მე ახლა ბუნებრივია ჩვენ ინიციატორი ვი არ ვიქნებოდით ამ კანონის და ესეც ახლა ბუნებრივია, რომ ასთა სხვადასხვაობა შეიძლება იყოს სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით. სხვადასხვაობას უნდა ვთქვა, რომ ასეთი გამიჯვნის აუცილებლობა, განსაკუთრებით ასე ვთქვათ რეგულირების ასეთი გამიჯვნის აუცილებლობა, განსაკუთრებით მის ფინანსური კრიზისების ფონზე, სწორედაც რომ არის საბამის კვლევების რეკომენდაციები, რადგან ჩვენ არ ვართ განვითარებული, მაღალ განვითარებული ეკონომიკის ქვეყანა და ჩვენაირ ეკონომიკაში ალბათ სექტორალური გამიჯნა, სექტორალური თქვა ზედამხედველობა არის უფრო უპრიანი და სწორედ ჩვენი ესე იგი ძირითადი თქვა მოტივი ამასთან დაკავშირებით ეს იყო. რაც არ უნდა თქვა იმასთან დაკავშირებით, რომ რამდენად ნახეთ ჩვენ, რამდენად ვიყავით მოტივირებული და რამდენად აღვხსენით ჩვენი რაღაც, თუ ადამიან თუ არ უნდა ვინმეს გაიგოს ბატონო, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რომ საკმარისად წარმოადგენთ ჩვენ ცვლილების აუცილებლობა. ბატონო, და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება განვაცხოთ, იგივე კანონპროექტში პირველადი ცვლილებები შევა სექტემბერში. თუმცა მანამდე მე მინდა ჩვენ გვაქვს საშუალება მოусმინოთ ბატონი ეკონომიკის მინისტრისა და ვიცეპრემიერის, ბატონი გიორგი კვირიკაშვილის განმარტებას საკითხთან მიმართებაში და ჩვენ ამის მერე განვაგრძოთ საუბარი. მაშასე ბატონი გიორგი კვირიკაშვილის კომენტარი პირდაპირ ეთერში. პრემიერ-მინისტრის ხრიდან